რა ერქვა გიორგი ბრწყინვალეს დედას? ა. თამარი, ბ. სალომე, ც. რუსუდანი და დ. ნათელა. გიორგი ბრწყინვალეს მამა იყო დემეტრე თავდადებული რა. დემეტრე თავდადებულისთვის ეს ქალი იყო მესამე ცოლი. ნუ არაქრისტიანული არის მრავალცოლიანობა, უფრო მონღოლურ ყაიდაზე გადავიდა, მაგრამ ჩვენ მოსწავლეებთან ერთად იმით ვამართლებთ, რომ არ მოეყვანა მესამე ცოლი, არ დაიბადებოდა გიორგი ბრწყინვალე და არ ეშველებოდა საქართველოს რა. ნუ ამ ქალის მამა იყო ბექა ჯაყელი, სამცხის მთავარი. და კიდე, ვისაც აქ სურთ ჩემი წიგნის დაბეჭდვაში მიიღოთ მონაწილეობა, ქართველთა ბრძოლები ქვია, ეხლა გადის რედაქტირებას. მომწერეთ პირადში რა, უღრმესი მადლობა წინასწარ. ნუ მომავალში კიდე სხვა გეგმები გვაქვს, უნდა გავაცოცხლოთ მივიწყებული გმირები და ამ წიგნს რომ მოვრჩები, ეხლა რედაქტირებას, ცოტას დავისვენებ და მერე იმასაც შევბერავ. მადლობა დიდი.